მხოლოდ ჩვენი არხის საშუალებით, ყოველ შაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. საუბრები თემებზე, რომლებიც მოზარდებს აწუხებს. წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს გიორგი ყიფშიძის საავტორო გადაცემათა ციკლში. უკეთ გავიცნოთ ჩვენი შვილები. საქართველოს კლავაც აუცილებლად გადარჩება და გამწყინდება, მაგრამ ამას განახორციელებს ის თაობა, რომელიც ღვთისმების აღმსრულებელი და მისი მცნებების დამცველია. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა უკეთ გავიცნოთ ჩვენი შვილები. ეკიმისი წამყვანი, წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის წინამძღვარი, დეკანოზი გიორგი ყიფშიძე გახლავართ. დღეს ჩვენი საუბრის თემა აგრესია მოზარდებში. ამ თემაზე სასაუბროდ გადაცემაში მოვიწვიეთ ფსიქოლოგი ქალბატონი ნანა ჩაჩუა, მუსიკის ცოდნე, ფოლკლორისტი ქალბატონი თამრიკო ჭოხონელიძე, საბავშვო ბაღი საპონელას დირექტორი ქალბატონი მარიცა ლორთქიფანიძე, სკოლა ლიცეუმ კვირიკეს დირექტორი ქალბატონი მადონა ლანჩავა და ყველასათვის საყვარელი და პატივსაცემი სახევი ბატონი ელგუჯა ბურდული. ხოლო მოზარდები კი, რომლებიც ჩვენ დღეს გადაცემაში მოვიწვიეთ, გახლავთ ქალაქ თბილისის 117 საჯარო სკოლიდან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებელს და ვიდრე საუბარს დავიწყებთ, მე მინდა შეგახსენოთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში მოზარდებს საშუალება გაქვთ დასვათ თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა. ახლა რაც შეეხება გადაცემის თავარ თემას, მოზარდები საუბრობენ იმის შესახებ, რომ ხშირია დაპირისპირება, ხშირია უთანხმოება ერთმანეთში, აწლებიან დაცინვას, დაჩაგვრას, დაბეზღებას, უხეშობას, აწლებიან ქუჩურ გარჩევს, რაც მათში იწვევს აგრესიას, უყურებენ ხშირად აძალადობის ამსახველ კადრებს, რომლებიც სავსეა ფილმები, სერიალები, არის კომპიუტერული თამაშები და აგრეთვე ძალადობის და უხეშობის ფაქტებს ისინი უყურებენ უფროსებისაგანაც და ასე შემდეგ. აი ამდენი პრობლემა, ეს ნაწილი პრობლემებისა, რაც მე ხა დავასახელებ, ჩვენ დღეს საშუალება გვაქვს ვისაუბროთ ამ პრობლემებზე და რა სწავლია საზოგადოებას შევთავაზოთ ჩვენი ხედვა გამოსავალთან დაკავშირებით. პირველად მოზარდებს მოусმინოთ, საინტერესო იქნება მათი გამოსახედიდან დანახული დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა. ისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში ყველას, მადლობას მოგიხდით ჯგუფის სახელით მოწვევისათვის. რა შეეხება მოზარდების აგრესიას, მინდა გითხრათ, რომ თავი ჩემი გადმოსახედიდან აგრესია მოდის პირველ რიგში ალბათ ოჯახიდან და ქუჩიდან. ეს არის ის აგრესიის წყარო ბუდე, რომელიც ყველაზე მეტად მოქმედებს მოზარდზე როგორც აგრესიულად ფორმირებისთვის. რა შეეხება ქუჩას, ეს არის თვითდამკვიდრების საკითხი მოზარდებს შორის. აქ ხდება თუნდაც ის ქუჩური გარჩევები, ჩხუბები, სხვადასხვა რაღაც ისეთი სიტუაციები, რომელიც იძულებულს ხდის თითოეულ ჩვენთანგანს იყოს აგრესიული. არ აქვს სხვა გამოსავალი, თუნდაც იმიტომ, რომ მან დაიმკვიდროს თავისი ადგილი, უწევს თქვათ თუნდაც ის ჩხუბი, გამოაჩინოს, რომ ვიღაცაზე რაღაცით მეტია, ეს ხდება იმით, რომ გამოაჩინოს, რომ ვიღაცაზე ძლიერია და შესაბამისად ხდება უკვე აგრესიულად ფორმირება. და ხშირად ეძებენ თავის სუსტ ადამიანს, რომ სადაც გაუვად ის დაჩაგრონ, რომ გამოჩდეს მე ვიღაცის დამჭაგრება. ხდება ესეთიც, რომ ცდილობენ დაჩაგრონ სუსტი, შემდეგ ხდება ეგრეთ წოდებული ქუჩური გარჩევები, სხვადასხვა. ან ოჯახის ახსენეთ იქ რაც. დიახ, ოჯახს რაც შეეხება, ოჯახიდანაც მოდის. პირველ რიგში ალბათ უფრო ოჯახიდან, იმიტომ რომ თუ კი ბავშვი მშობლებიდან მოდის აგრესია, შემდეგ ეს აგრესია გადადის ქუჩაზე, თანატოლებზე, შეიძლება ზოგ შემთხვევაში მასწავლებლებზეც, უფროსებზეც და ოჯახიც არანაკლებ დიდ როლს ასრულებს აგრესიულად ჩამოყალიბებაში, როგორც ქუჩა. დიდი წრე იკრება. კარგი, ბავშვებო, სხვები ასეთყვით. ანუ ახსენეს ოჯახში ძალადობა, უბრალოდ ოჯახის პრობლემები და მინდა გავამახვილო ოჯახში ძალადობაზე პირველ რიგში ყურადღება, როდესაც ბავში ოჯახში ისეთ ოჯახში ჯდება, სადაც ძალადობა არის, ცდილობს, ანუ ოჯახში ვერ აკეთებს, ანუ თავის ძალადობა, ასე ვთქვათ, აგრესიას ვერ გამოხატავს და ცდილობს საზოგადოებაში გამოხატოს აგრესია. თუნდაც მასწავლებლებთან, თავის მეგობრებთან
და აი ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი, რომ ვერ იზრდებიან ოჯახში ისე, რომ იყვნენ საზოგადოებისთვის ასე ვთქვათ მისაღები პიროვნებები და როგორ გამოხატავენ აგრესიას, აი რა გასაკეთებენ ამ დროს. თუნდაც აი როცა გიჩინება სული, რაღაცა გავაფუჭო, ან ვაწყენინო ვიღაცას, ან ვიღაცას რაღაცა დაუშავო, ან თუნდაც მასწავ სკოლაში მასწავლებელს ჩავუშალო გაკვეთილი და ასე შემდეგ ძალიან ბევრი გამოხატავენ. სხვა ფორმაა, დიახ,ბავშვებო თქვენი კიდე ირადი გამოცდილებიდან მე ახალი ჩამოსული ვიყავი რუსეთიდან, არ ვიცოდი ქართული ენა და მომიწია ქართული ენის თლიანად შესწავლა. დავჯექი მეოთხე კლასში და იმდენად გამირთულდა ქართული ენის სწავლა, რომ დედა ჩემი მაძალებდა და არ გამომდედა არაფერი. ბევრი შემთხვევა იყო, რომ იყო ცემაც და აგრესიის გამოწვევა. ამ აგრესიას გამოხადედი იმით, რომ მე არ მინდა ამ საგნის სწავლა და რადგან ფიზიკურად არ შემეძლო, იმიტომ რომ ვიორგებულობდი და იყო სასწავლი დაახლოებით 2 ფურცელი, მაგრამ ვერაფერი არ გამომდიოდა. და ზეპირად ვიზეპირებდი, მაგრამ მაინც შედეგი არ იყო და ჩემ აგრესიას გამოხადებდი იმით, რომ დედა ჩემს თითქოს და უბრაზდებოდი და უყვიროდი. იყო შემთხვევა, როდესაც დედა ჩემი წასული იყო სახლიდან და არ მოდიოდა, მაგრამ მე შემდეგ ნანობდი, მაგრამ საბოლოო ჯამში დედა ჩემიც იყო განევრიულებული. იყო შემთხვევა, როდესაც მეტროში მომისმენია, რომ პატარა ბავშვი დაახლოებით 7 წლის დედასთან ერთად იყო შემოსული და სხვა დედას ელაპარაკებოდა. და ერთი დედა ეუბნებოდა თავის მეგობარს, რომ რა უნდა ქნას, უნდა დაიზეპირო, სხვა გამოსავალი არ არის. თუ ბავშვს არ შეიძლება სხვა მისძალა, რომ დაიზეპიროს, მაშინ რატო უნდა დააძალო, თუ არ შეუძლია, მაშინ რაღაცნაირად უნდა მიუთქე ხარს და ეს აგრესია მას სწორედ ამით გამოიხატება შოვლების მიმართ და შემდეგ უკვე სხვა საზოგადოებებში. დიახ, კარგი, ცხვებისას მოვისმინოთ და მერე ჩვენს უფროსები ჩავერთებით უკვე. ძალიან კარგი. სწავლაზე ჩამოვარდ საუბარი და იმასაც ვიტყვი, რომ ხშირად არის ესეთი შემთხვევა, როდესაც პატარა ბავშვებს, მაგალითად მეორე მესამე კლასსას, ასწავლიან ისეთ რთულ ტექსტებს, როგორც არის თუნდაც ვეფხის ტყაოსანი და ეს მას არაფერში არ გამოადგება იმ დროს. ბავშვი რასაკვირველია, რთულად სწავლობს, ან შეიძლება ვერ სწავლოს და მშობელი ამაზე უბრაზდება, თუ ასეთ ვეფხის ტყაოსანს რატომ ვერ სწავლობს? ვეფხის ტყაოსანს თავიდან ბოლომდე გავალებენ თუ რაღაც ამონაკვეთებს იქედან და რაღაც ძირითად საზეპიროებს? ხო, თუნდაც ძირითად საზეპიროებს, მაგრამ ძირითად საზეპიროებს ხართვალ ამკერ. ხო, მაგრამ ეს პატარა მოსწავლეს ხომ არ? პატარა რომელი კლასიდან? მეორე მესამე თუნდაც. მეორე მესამე კლასი, ახლა მე მქონდა ჩემს ხოლებაში, მე სკოლამდე ვიცოდი ან დავთანდილის ანდერძი ზეპირად, მაგალითად მამა მასწავლინდა და არ მახსოვს არც ეგრესი და არც ჭუბი და არც ემით. გასაგებია, ყველა ვერ ისწავლის ამას, მაგრამ ვეფხვის ყავსანი არ გამომადგება და რა შემჭირდებაო, ეს უკვე რაღაც. არა, ეს იმას აქში არ გამოადგება, მე ეს ვიგულისხმა, თორე შემდეგ უკვე მეცხრე მაღალ კლასებში რასაკვირველია. ჩემი აზრით არ არის ეს აუცილებელი და შემდგომ უკვე რავში ეს შეიძლება ბავშვი აგრესიასაც იწვევდეს, მშობლის მიერ თუნდაც ცემა, აგრესია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღევანდელ თაობაში საკმაოდ დიდი პრობლემა დგას აგრესიის და ეს არის პირველ რიგში გარემო პირობების ბრალი, აქ როგორც ჩემო მეგობრებმა თქვეს, ოჯახი, საზოგადოება, მაგრამ არის კიდევ ერთი პრობლემა, თაობათა შორის დაპირისპირება. ჩვენ თაობას მუდამ, როგორც ეს სულდება ხოლმე, მუდამ უწევს მოსმენა უფროსი თაობისგან, რომ ნუ რა თაობა მოდის, თქვენ ხართ უციგნური თაობა, თქვენ ხართ უზრდელი თაობა და ჩვენ ეს გვიჩენს პროტესტს. და ჩემი აზრით ჯანსაღ პროტესტს, მაგრამ ეს პროტესტი შეიძლება მერე გადაიზარდოს აგრესიაში. მთავარი გამომწვევი მიზეზი ჩემი აზრით არის ის, რომ არ ხდება საკმარისი საუბარი და ურთიერთობა, არამედ ყოველთვის არის დაშჩის გზით. ჩვენი აგრესიის აღკვეთაც ცდილობენ აგრესიითვე და ჩემი აზრით უნდა იყოს მეტი საუბარი მშობლებსა და შვილებს შორის, უფროსებსა და პატარებს შორის და გარდა ამისა ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ სამყაროში, სადაც ძალიან ბევრი აგრესია ჩანს, როგორც ინტერნეტით, ასევე ტელევიზიით და ჩვენ მუდამ გვიწევს ამის ყურება და ჩვენ ამას ვეგუებით და აღვქვამთ უკვე ჩვეულებრივ ამბად. და არ გვესმის, რომ თუ იქ მოკვდება ადამიანი, ეს არის მხოლოდ დადგმა და ჩვენ პირად ცხოვრებაში ვცდილობთ, რომ ეს გადმოვიტანოთ და ამას მოაქვს ძალიან ცუდი და ფატალური შედეგები ბევრჯერ. კარგი, თუ ჩვენს უფროსებმა ჩავერთოთ ახლა ამათ რაღაც ნაწილი და ასახელეს გამომწვევი მიზეზები ბოლომდე, არა ჩვენ ტელევიზორი, კომპიუტერი და ეს აღარ გვეხსენებია. მაგრამ აი როგორც მოზარდმა ახსენა, რა თაობა მოდის თქვენ ერთად გადაცემაში თქვის, ეს იარლიკის მიკვლა ადამიანისთვის, დამღის დასმა, რომ ეს ასეთი უნდა იყოს, ვერ მთელი ცხოვრება შეიძლება ესე გაგრძელდეს, რა თქვა ხოლმე.
ძალიან საინტერესო იყო აი ახალგაზრდების მხრიდან ინტერპრეტაციები, ხო, აგრესიის. აი ერთ შემთხვევაში ყმაწვილმა აღნიშნა, რომ აი ქუჩაში როცა ხვდებიან მოზარდები, მაშინ იმისათვის, რომ თავი დაიმკვიდრონ, მათ უწევთ წინააღმდეგობის გაწევა და ეს წინააღმდეგობა აგრესიული ფორმით გამოიხატება. ეს არის აგრესიის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზთაგანი, რომელსაც ლაპარაკობენ ინსტინქტებზე, აგრესიის ინსტინქტზე. ეს არის ინსტინქტ თეორიას უწოდებენ, აი ასეც, რომ ეს იმ თავითვე ჩადებული არის ცოცხალ ორგანიზმში და რასაც ბიოლოგიურ სამყაროში ჰქვია ბრძოლა არსებობისათვის. მაგრამ აი აქ გოგონამ შვენივრად ჩამოაყალიბა აზრი იმის შესახებ, რომ ნაკლებად ველაპარაკებით ადამიანები ერთმანეთს. აი ბიოლოგიურ სამყაროში თუ ბრძოლა არსებობისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი სიცოცხლის გადარჩენისათვის და იქ აგრესია მოიაზრება როგორც თვით გადარჩენის ერთ-ერთი საშუალება, ბიოლოგიურ სამყაროში ადამიანი ხო განსხვავებულია. ადამიანს ხომ აქვს ისეთ აზრის გადაცემის, თავისი ემოციის გადაცემის უნარი და ჩვენ ეს გვჭირდება. ამიტომ პირველ რიგში დიახ, უნდა უთხრათ ერთმანეთს, რა გვაწუხებს, რა გვინდა. ის კი არა, რომ ვინმეს მოქმედება შევაფასოთ, ვინმეს ინტერესები შევაფასოთ, ვინმეს ქცევა შევაფასოთ, არა, თა იმ თავითვე ჩვენ უნდა უთხრათ, ჩვენ რა გვინდა თვითონ. ხო, შეგაწყობდნენ თუ შეიძლება ერთი წუთით. ჩვენ ერთად გადაცემაში, როდესაც იყო კომპიუტერზე ტელევიზიას ლაპარაკი, აი ბავშვმა თქვა მოზარდმა, რომ მე ვყავს მეგობარი, მეზობელი, რომელსაც ვესაუბრები, მას კომპიუტერი დილნა საღამომდე. პოლიტიკაზეც კი ვისაუბრია, მოკლედ რო გავლებია თემა, მაგრამ ეს ადამიანი, როცა შემხვდა მე ქუჩაში, გამარჯობა, გაგიმარჯოს და მეტი ვერაფერი ვეღარ უთხარით. დავემშვიდობეთ ერთმანეთს, შევედი და ისევ გავაგზავნეთ ლაპარაკი. ცოცხალი ურთიერთობა იკარგება. ვირტუალური იმაზე გადადის ყველა. აი ამიტომ არის ლაპარაკი, რომ ის გაშვალება, რომელიც არის ადამიანთა შორის ტექნიკის საშუალებით, ძალიან სიფრთხილეს ითხოვს. ეს ძალიან ფრთხილი დამოკიდებულება ესაჭიროება ამას ყოველივეს. და მესიჯზე არის გადასული ურჩენია, დაურეკოს, ვიდრე მესიჯი მოიწვიოს. ესეთ რაი თანამედროვეობა თავისი საშუალებებით, ტექნიკური საშუალებებით უამრავ სიკეთეს გვთავაზობს. მაგრამ თავი არის აქ თვითონ დამოკიდებულება. ახალგაზრდებმა საერთოდ, აი თანამედროვე თაობამ საერთოდ ლაპარაკი არ იცის. შორისდებულებით ლაპარაკობენ, აი შეხვდებიან ერთმანეთს. გამარჯობა. Ну, ეს ბოლომდე არ არის. ნათქვა, მაგრამ როგორ ახარ ეკითხები? რავი? რა ვიცი ბოლომდე? დაჯერ რატო არა ყველამ ვიცით, მაგრამ თითქოს მწირი გავხდით, ეცეთ აი მაშინ, რომ ჩვენი ემოცია, ჩვენი განცდა 5-6 სიტყვა, რომელიც მეორდება, კაი კაცია, კაი რაღაც, აი ტერმინებია 5. მაგრამ ეხლა ჩვენც რომ ძალიან ისეთი შენიშვნების რეჟიმში არ გადავიდეთ, ჩვენ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ავხსნათ ის, რომ თვით დამკვიდრების მოთხოვნილება, რომელიც აი ძალაზე არის ორიენტირებული, იმ თავითვე ადამიანში სპობს, ანადგურებს ყველაზე მნიშვნელოვან მოთხოვნილებას, ის რომ ჩემი განცდა გადავცე, სიტყვებით გადავცე და უმშვენიერესი რამ გახლავთ მეტყველებაში გამოხატული საკუთარი განცდები. ეს არის ხელოვნება. აი პოეზია რა არის? გადასცემს ადამიანი პოეზიის მეშვეობით თავის განცდებს მეორე ადამიანს და ეს ხდება რაღაც გარკვეულად ურთიერთობა ყალიბდება და ზოგჯერ არის ისე ელაპარაკები ადამიანს, ან ისე გელაპარაკება, რომ აღარ გინდა რომ დაასრულოს მან ეს საუბარი. თითქოს პოეზია არისო, თითქოს აი მხატვრულ ნაწარმოებს კითხულობ და შეიძლება მართლა შენი განცდა ისე გადასცე ადამიანს, რომ აი ის აი ამ განცდაშივე შემოიყვანო. ჩვენ გვინდა, ეცეთ, მამა გიორგი ძალიან ხშირად, რომ ჩვენ შევაფასოთ.
მეორე ადამიანი. ჩვენ შევაფასოთ მისი ქცევა, მისი აზრები და შენიშვნებითა ძირითადად ეს გამოხატული. არა, გადავცეთ ჩვენი განცდა. უთხრათ რომ გვეწყინა, ან უთხრათ რომ გაგვიხარდა და უთხრათ რა. აი ამ შემთხვევაში უკვე ეს აგრესია ნაკლებად იქნება. როგორ გადავხედოთ წერილებს 30-40 წლის უკან დაწერილს, მიწერილს მეგობრისთვის რაღაც ნაცნობს. ხო, როგორი ხალხური სიტყვით, როგორი ეფერებიან ეს მასა ეხლა დღევანდელი წერილი იქნება მართლა გამარჯობა, გაგიგე, კარგად იყავი და ხომის. დე აი ამას წინათ სამი სიტყვი დამოწურული. ამას წინათ მე უყურებდი პატარა ჩანაწერები იყო რაჭის ერთ-ერთი სოფლიდან და იქ უბრალო ქალი მე ვლაპარაკობ უბრალო ვისი დაუშვათ სტატუსებით, სოციალური სტატუსებით, ისე მეტყველებდა. აი და ისეთი სიტყვებით ლაპარაკობდა, რომ აღარ მინდოდა რომ გაჩერებულიყო. აი კიდე სადღაც შემორჩენილი არის, მაგრამ ეხლა აი ამ თანამედროვეობაში ეს საკითხი არის ძალიან სერიოზულად წინ წამოსაწევი და ხას გასასმელი, რომ აი ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგები როგორ მუშაობენ ისტორიისა, როგორი არის მხატვრული ფილმები, რამდენად ნახულობენ ბავშვები, როგორ არიან ჩართულები, რას კითხულობენ და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, როგორი არის ჩვენი სატელევიზიო გადაცემები. არის კიდევ ასეთი დასწავლილი აგრესია. დასწავლილი სილოგიზმის გადმოიტანო. ეს არის იცით აქ ცევითი ჩვევების დასწავლა ხდება. თუ სადმე აგრესიული ქცევა გამოიმარჯვა, ის უკვე წახალისებულია იმით, რომ გამარჯვებულია, შედეგი მიღწეულია და შემდეგ უკვე ურთიერთობის ფორმად იმისათვის, რომ მიიღო შესაბამისი რაღაც შედეგი, მიმართა უკვე აგრესიას. ანუ აგრესიის დასწავლა ხდება. და აგრესიის დასწავლა ჩვენ გვიწევს არა მხოლოდ ყოველდღიური ცხოვრებიდან, რასაც ჩვენ ვაწყდებით. რაშიდან ჩვენ ცხოვრობთ? არამედ სატელევიზიო გადაცემებიდან. და რაც შეეხება საინფორმაციო ნიუსებს, არა ამბებს, იქ ხომ საერთოდ ყველაფერი იწყება აგრესიით და ანუ აგრესიული სიუჟეტებით და აგრესიული სიტყვებით. დაუშვათ, ასე კი არ გადმოიცემა, რომ ვიღაც შემოვიდა შენობაში, შემოიჭრა. ხო? აი ესეთი სიტყვებით, რომ დაიპყრო და თან თვითონ ინტონაციაც აგრესიულია, გეჩხუბება რაღაცას, რომ რაღაც ანუ არ გამბავსაც ასე გიყვება და ცუდამბავსაც ასე. ხო, ანუ რა არის, რომ ერთი არის ის, რომ თვითგადარჩენის ინსტინქტად და საკუთარი თავის დამკვიდრების ინსტინქტად არ უნდა ვაქციოთ აგრესია, ეს ბიოლოგიურ სამყაროს ახასიათებს და ადამიანთან ეს მიუღებელი უნდა იყოს. სატელევიზიო გადაცემებთან ფრთხილად ვიყოთ და ფრთხილად უნდა იყვნენ თვითონ ტელევიზიის ასე ვთქვათ მესვეურები. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ყველაზე რამ, რაც მშვენიერი არის და რაც მიეცა ადამიანს, ეს არის ის, რომ მეტყველების უნარი გაგვაჩნია და ჩვენ შეგვიძლია სიტყვებით გადავცეთ ერთმანეთს ჩვენი განცდები და არასოდეს არ ვიყვეთ სხვისი ქცევის შემფასებლები. სხვისი, ასე რომ ვთქვათ, რაღაცა გარკვეული დამღა, გარკვეული იარლიყი მივაკეროთ ვიღაცებს და აი ეს უნდა იყოს ძალიან დიახ, ძალიან სიფრთხილე. და კიდევ აქ ითქვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ოჯახში სიტუაციები, როდესაც ბავშვები ხდებიან განტევების ვაცები. ადამიანები ვერ ახერხებენ ოჯახში რაღაც გარკვეული პრობლემების გადაჭრას, შეიძლება იყოს ურთიერთობების პრობლემები, შეიძლება იყოს სოციალური, ეკონომიკური პრობლემები და მედით სანუგეშოს ვერაფერს ვერ ვიტყვი ამ შემთხვევაში იმათთვის, ვინც აგრესიის ობიექტები არიან, მაგრამ მაინც მინდა ვთქვა, განტევების ვაცებად იქცევიან სწორედ ისინი, ვინც ყველაზე ძალიან უყვართ. ყველაზე ძალიან უყვართ მშობლებს, თავიანთი შვილები და სამწუხაროდ სწორედ ისინი იქცევიან განტევების ვაცებად. მასზე იყრიან ხშირად ჯავს ბჭყალებში ლაპარაკობ, იმიტომ რომ ჯავრის ამოყრა ხდება. მე ისინი თვითონ ამის გამო გაღიზიანებულები რჩებიან
და აი ეს არის ძალიან ესეთი სავალალო მდგომარეობა. ამიტომ მშობლებმაც უნდა იცოდნენ, რომ როგორ უნდა გადაიტანონ თავიანთი განცდები უფრო შემოქმედებით მხარეს, უფრო მეტად ნეგატიური პოზიტიურად როგორ აქციონ და არა ის რომ განტევების ვაცებად იქცნენ საკუთარი შვილები და ერთი მაწვილმა თქვა კიდევ ძალიან საინტერესო რამ და არ შემიძლია რომ ამას გვერდი აუარო ის რომ აი თხოვდა მშობელი დაესწავლა ისეთი მასალა რომელიც მის ძალებს იმ წუთში აღემატებოდა რო თქვა ორი გვერდი თუ ორი ფურცელი დაეზე პირები და ეს ძალიან ძნელია ხშირად მშობლები სამწუხაროდ ასე ხდება რომ თავიანთი ბავშვობის თუ ახალგაზრდობის ოცნებების ვერასრულებელი ოცნებები უნდათ რომ შვილებში დაინახონ და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის რომ არსებობს სხვადასხვა ტიპის ნიჭიერებანი. ერთს მათემატიკური აზროვნების უნარი აქვს უფრო მეტად, მეორეს ლიტერატურული შეიძლება ვიღაცა ხატავს. სამსახიობო ნიჭი აქვს და ასე შემდეგ. უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, რომ რა შესაძლებლობის არის ადამიანი, რომ მას იმაზე ნაკლები არ დავავალოთ. და იმას ისე მდგომარეობაში არ ჩავაყენოთ, რომ მისი შესაძლებლობებზე ნაკლები იყოს, რომ არ განვითარდეს ეს შესაძლებლობები და არ შევაფერხოთ ამით. და არც ძალიან ბევრი უნდა იყოს იმისათვის, რომ არ დაფრთხეს და არ მოხდეს ასეთი უმწეობის დასწავლა. არსებობს ასეთი ცნება, დასწავლილი უმწეობა. დასწავლილი უმწეობა, როდესაც მე ვერ განვახორციელებ იმ დავალებას, რომელიც დამევალა და თან მინდა რომ ეს გავაკეთო, იმიტომ რომ შესაბამის შეფასებებს შეიძლება ვღებულობ ამით და როცა მე ვერ ვახერხებ ამას, მაშინ შეიძლება მე უმწეობის ასე განცდა დამეუფლოს და მე ვეცადო ყოველთვის როგორ ავარიდო თავი, ან როგორ დავიძრინო თავი ამ მდგომარეობიდან, რომ სასჯელი არ მივიღო და ტყუილისაკენაც უბიძგებენ ამით ბავშვებს. ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო და აგრესიული ადამიანი ხდება იმ შემთხვევაშიც, როდესაც რაღაცა უნდა და რაღაცას ვერ აღწევს. და მაშინ საკუთარი ძალებში დაურწმუნებლობა აღიზიანებს მას. ძალიან დიდი თემა, ძალიან ბევრი საკითხებია და მე ბოდიშვილი ფრაგმენტალურად მომიწია საუბარი ამ ძალიან საინტერესო თემაზე და მნიშვნელოვანზე. დიახ, საინტერესო თემა ქალბატონ მარცხენა როგორც აღნიშნე გადაცემის დაწყებში, ბაღის დირექტორი გახლავთ წლების განმავლობაში ძალიან ბევრმა პატარამ გაიარა მის ხელში მის გარდა მშობელი, ბებია და საინტერესო თემა პატარებში როგორ ხდება ეს და როგორ იწყება და მე მსმენია რომ პატარა ასაკიდან თუ არ მიეცა ყურადღება ბავშვებს ხო? ხშირია შემთხვევა მე ქალბატონასაც უთქვია რომ აი აღარ მესმის ჩემი შვილის ვეღარ გ ულობ რომ აი ეს პატარა ასაკში არ მიაქციეს და გარტეხის ასაკში იფეთქა ამან რა ხდება მეტნაკლებად ჩვენ ასაკში სკოლამდელებში მეტნაკლებად არის აგრესია გამოვლენილი არის აგრესიული ბავშვი არის გულჩათხრობილი იქაც რაღაც სტრესის მომენტია და გულჩათხრობილია არის ჩვეულებრივი ეს აგრესია ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ძალიან კარგად გამოიყენო ძალიან აქტიურები არიან ეს აგრესიული ბავშვები და შეიძლება მიმართო ისე. ხელქები და ძალიან ენერგიარო აქვს. ლიდერები ხდებიან იქ ჯგუფში, აი თუ ნიჭი აქვთ, სმენა აქვთ, ან მღერიან კარგად და ძალიან მოწონთეს და მთელი ის დახარჯულია მათი აგრესია აი ამ კარგ საქმეში. ან ცეკვავენ, ან რაღაც, ან კარგად დეკლამაციაა. გემბახში მაგი არაკლიათ. ხო, არაკლიათ ჩვენთან. კონცერტები და ან ლექს ამბობს კარგად, ასე რომ ეს აგრესია შეიძლება კარგად გამოიყენოს. მე შემდეგაც ან სპორტით დაკავდეს, აი ამ ასაკის ბავშვები. და ეს აგრესია შეიძლება სადღაც მიმართო და იყოს. ერთი მინდა ამბიცუთ შენიშნა, თქვა ჩემი შენიშნა. დაძალება შეიძლება რაღაცის იმღერეო და ვერ იმღეროს იცეკო. ქართველმა, ქართული რომ უნდა იცოდეს, შენ თუ თავისუფალი პიროვნება ხარ, თვითონ უნდა შეიგნო ეს. რომ შეიძლება გაგიჭირდეს შვილო, მაგრამ შენ რომ ამას შეიგნებ, რომ მე ეს უნდა დავძლიო, გავაკეთო. დედის თქმა რა დგინა და მამის თქმა. ეგრო მოკლე დროში ავალებდნენ ბევრ დიდ მასალას. ეს იყო და ადამიანი თვითონ თავის პრობლემას თვითონ რომ მიხედავს. შეუძლია უკვე უნდა. არა, ვილაპარაკო შენ რა. ეს დასრული ბიჭია უკვე, არ არის პატარა. ეს უნდა იყოს. არა, ბავშვობა პატარა ვიყავიო. ხო, ვიყავით პატარა. ხო, რამდენი წელს ხავეთ ამას?
Perfect is that Horizon is not a lot of Northwest. It's cartoon outsilly, as you know. Silly, but Zinella Dadzli or Halki, Yapodus, the Chinus, the cartoon, the cartoon, the East Alus. Silly, but Gamuria, she did. Gamuria, but I'm like, we have this Glahadas. Silly, but Stavis for Madame Otsudi, Martale, Madame. It's a call to Tushinas, I have Mazepil and Tushinas, Gaige, Madame Nupruad Vilia, Ramis Gageba, the Sala, the Mary Mokola, Vidre. Is that the only thing that is going to be done? I don't know. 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 Miss Magram, did you call Shaleva Shenenaze, Laparako, or Jakshi Mines? Yes, sorry. Ragata Suda, Droids, Eva is the devil Suda. Buddha Shavits had the true and Bavi Cargata, it was well, Bavi. Pardon Guja. I wish I grew up on Guja. That's about that control's aggressia. Sogur Gamohat out it, Iguam Denis, Televisidan, Mosul Informatia, Twin Tower, Gorgaizarda. მეტყოლებაზე ვისაუბრებ ჩვენ თავობა გაიზარდა რა ომიანობა იყო და ჩვენ დროს აი 51 წელში ვარ მე დაბადებული და ომი იყო და ყველას უჭირდა რაღაც რაღაცები და ამიტომ იმდენი მოთხოვნილება აღარ ქონდა იმიტომ რომ რაც არ არის არ არის მაგრამ მე ვიტყოდი რას მე ვიტყოდი იმას რომ მე მგონი აი ამ აგრესიულობის მიზეზი არის ის რომ ჩვენ მართმადებლური გრძნობებით არ ვიზრდებით ეს არის საბავშვო ბახში უფალს მოვწყვით ღმერთს მოვწყვით მაგაში მეზგეთ ახმებით ეს არის საბავშვო ბახში ჩავე დავიწყოთ საბავშვო ბაღიდან იქ რომ მაგალითად რაიონში არის ხუთი საბავშვო ბაღი და ექვსი ეკლესია ან ხუთი ეკლესია უნდა მოინახოს ისეთი მამაო რომელსაც ბავშვები უყვარს ექნება ურთიერთობა ბავშვებთან და ის მიუშვან ბავშვებთან და აი ბავშვების შესაფერისი მათ და ტოლად შესაფერისი ისინი ზღაპრები წაუკითხოს იგავები წაუკითხოს ეს იქნება რაღაც გადასარევი მე იმას ვიტყოდი რომ სკოლაში აუცილებლად უნდა იყოს გაკვეთილები მართმადებლური ჩვენი აღსარებლობისა უამისოთ არ შეიძლება მე მოწოდება მაგალითად ადამიანი რომელსაც არ წამს არც ის რაღაცა ხოლმე იცოდა გუჯა ისის თუ იქნება რომ არ არის აუცილებელი დაუშვა თუ მოძღვარი ესე გაკვეთილს რო ჩაატარება კაცობას ასწავლიან თავის ქვეყნის სიყვარულს ასწავლიან, ტრადიციებს ასწავლიან. მე მაგალითად ეკლესიაში მოხვდი, ჩემი მშობელი სკოლამდე დღეს ვახსენე, ვეფხისტყაოსანის გარდა ყველა პატრიოტული ლექსი მასწავლა. ამ ლექსებმა მომიყვანა დღემდე მე და თუ მე მიყვარს და ქართული ცეკვის მუსიკას გავიგონებ და შრუანტელი დამივლის და რომ მე ქართველი ვარ და რომ საზოგადოებრივად მივდიოდი მახსენდებოდა უფრო მეტი პასუხისმგებლობა ყა ყველა იტყვის რომ ეს ქართველია ქართველი და უფრო მეტი ხო ეს იყო აი ხო გრე პატრიოტული გზნობა ჩამი ნერგა მამამ ლექსებით საუბრით და შემდეგ მე თვითონ მივაგენი ეკლესიის კარს და თვითონ ვცდილობ მის მერე რომ ვიყო შობეს პატივისე უფროსეს პატივისე მანდილისეს პატივისე ხო გამიგეთ გავგავზარდე მე ჩემი თავი. გასაუბრეთ კი არაფერს რომ ბავშვებიდან უნდა საბავშვო ბაღიდან უნდა. უნდა იყოს ამას. უნდა იყოს. აი ქალატონი მარიცა მაგალითად ქალატონი მარიცა ტრადიციებს სიყვარულს ფეხი დაწურინებს შემოდგომას ბავშვებს იმას ღვინოს. ხო მის ასაკს რაც შეიძლება. გალობა გულს. გალობა. ჩურჩხელებს თავის ხელი დაკეთებენ და მოკლედ რა ვიცი მთელ ღონისძიებები აწყობილი სამშობლო სიყვარულზე. თუ სამშობლო ეყარ ადამიანს ის ღმერთსაც მოიძებს. ეს ერზია დამოკიდებული აქ თითოროლა და ის არ გამოვა თითოროლა კაც თუ მოთხოვ რაღაცას
აქ მთელი ერი უნდა იყოს მომთხოვნი ამ სიყვარულისა. და მე ესე იგი ეხლა მაპატიე და კვირას მისვლა და შაბათ კვირას მისვლა ეკლესიაში მარტო ეს არ ყოფრის. Патриархи გვაიმედებს, რომ საქართველოს გავრცელება ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა მორწმუნე, ყველა წესიერი, ყველა პატიოსანი ადამიანი იქნება და ღვთისმშობლით მე დიდი მედი მაქვს, პატრიარქს დიდი მედი აქვს, ასე რომ მე დიდი მედი რომ ეს იქნება, ეს დღე დადგება ჩვენ. აი როდესაც საბავშვო ბავშვიდან იქნება მღვდელი? დია. და ის პატარა გაიზრდება, ხო? სკოლამდე, მე სკოლიდან რო ეყოლება, ისევლე გაკვეთილები იქნება და ყველაფერი ეს სიყვარული ბოლომდე გაყვება სკოლის ასაკის. დამთავრებამდე მე ინსტიტუტში რო იქნება? დიახ. არა, აი მე არ ვიცი ახლა მე ღმერთი ხატერჯული ესე იგი ამაზელ მობიერი სარწმუნოება მე მგონი არსად არაფერი არ არის და დიახ. ყველა სამი სარწმუნოებისა ჯერა უფრო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი საზოგადოებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებაში ძირითადად რა არის წახალისებული, რა არის დაჯილდოებული, რა არის მიღებული ცხოვრების როგორი წესი. ესეც რა ეკონომიკური პირობები, სოციალური პირობები, პოლიტიკური სიტუაციები, ყველაფერი გარკვეულ წილად საზოგადოებაში ქმნის ისეთ ფონს, საიდანაც ეს ყოველივე გადადის თითოეულ ოჯახში და ოჯახიდან უკვე მოზარდზე. ამიტომ საზოგადოება როგორც ყველა სოხელი მითითებული აქვს ერთმანეთსგან. ჩემი ბრალი არ არის სკოლა იძახის, მან უნდა გაზარდოს, რა ქვია, შობელმა იძახის სკოლამ, ორივე ერთად ეკლესია, მე ეკლესია კიდევ მე წესვა ასრულებ, ამცალია და ალს დაკავებული ვარ და ყველას აქ მითითებული ხელი სხვისკენ. ეს არის საერთოდ ყოველთვის იყო ასე, ეხლაც არის და ყოველთვის იქნება, ამას უწოდებენ აი პასუხისმგებლობის გადაბარებას სხვაზე. და არის ასეთი რამ, აი გერმანულ ენაში არის ეს მანზაგტ, აი ასე გამოიხსენიება ფილოსოფიაში, თვითონ ეს მდგომარეობა. ქართულად არის ასე, ამბობენ, უნდა გააკეთონ, უნდა თქვან, ასეა ლაპარაკობდა. ანუ ყოველი ინდივიდი თავის პასუხისმგებლობას გადააბარებს სხვას. და აი ამ შემთხვევაში ადამიანთა სიმრავლე უკვე ხალხი კი არ არის, ეს არის უკვე ბრბო. იმედია რომ ჩვენ ამ მდგომარეობაში არ ვიმყოფებით და ამიტომ ვამბობდი წეღან და კიდევ გავიმეორებ რომ შემფასებლები კი არ უნდა ვიყოთ უფრო მეტად სხვისი ქცევისა, არამედ ყოველთვის ჩვენი თავიდან უნდა გამოვიდეთ და უნდა უთხრათ ჩვენი განცდები, ჩვენი ემოციები, ჩვენი ფიქრები, ჩვენი აზრები უნდა გადავცეთ. არა, რა შეეხება ყოველივეს, როგორ ცხოვრობს საზოგადოება, ცხოვრების როგორი წესია. თუ ცხოვრების წესში კიდევ გავიმეორებ, რომ გამარჯვებულია აგრესია, გამარჯვებული არის თავისი სოციალური სტატუსით, ანუ საზოგადოების იერარქიაში მოექცევა ადამიანი, აგრესიული ადამიანი თავისი აგრესიით. უფრო მაღალ მდგომარეობაში აღმოჩნდება, ეკონომიკურად მაღალ მდგომარეობაში აღმოჩნდება, მაშინ რა საკურველი არის? ქცევითი ჩვევად ახალგაზრდას ჩამოუყალიბდება მოზარდს აგრესია, როგორც მიზნის მიღწევის საშუალება, როგორც ცხოვრების ერთ-ერთი საშუალება. აი საზოგადოება მამაზე უნდა იფიქროს. საზოგადოება მიფიქროს, ვლაპარაკობთ ამას და გულისხმობთ აუცილებლად, რომ თითოეულმა ჩვენთაგანო. და თქვა უნდა. ქალბატონო, აგრძალვებზე აქვს ძალიან წვავე რეაქცია ბავშვებს და ყოველ წუთში ხდებიან მარტო აგრძალვებს და ახსნას არა. მარტო ყარების მოჯახუნება, ეს უნდა ისწავლო, მარტო რაღაც ყვირილი, ხმამაღალი და რატო არ უნდა გავაკეთო, რატო არ უნდა წავიდე, რატო უნდა ვისწავლო? აი ეს ნაკლებობა ამის ჩვენს ძალიან ბევრი საინტერესო აზრი იყო აქ და მართლა ძალიან გამიჭირდება ახლა რაღაც ყველაფერს თავმოყრა, იმიტომ რომ ყველა იმდენად საინტერესო იყო მართლა ზოგი პირადი. ასე ვთქვათ, გამოცდილებიდან გამომდინარე ზოგი ქალბატონთან აგერ სპეციალისტია ამ საქმის და ამ უამრავი კვლევა არსებობს ამასთან დაკავშირებით და ეს უკვე მე მგონი ათწლეულებს კი არა, რაღაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ ისტორია აქ ითვლის ამ ძალიან დიდ დროს და მე მაქვს ესეთი ფრაზა წაკითხული რომ
აგრესია მოდის დაბადებიდან. თორემ მარქს უწერი, არა, ვის უწერი? სულ რაღაც ხო, არა, აგრესია ეს არის ისტიკ თეორია ასეთი, რომელსაც სათავეს იღებს ფროიდიდან, რომ არსებობს ორი ტიპის ინსტინქტები, ერთი აგრესიის და მეორე სიყვარულის. ეს ინსტინქტი, რომელიც აი ამბობ ჩვენ დაბადებიდან მოდის, ბიოლოგიური სამყაროსათვის დამახასიათებელი და არის თვით გადარჩენისათვის. ადამიანი ამ ბიოლოგიურ სამყაროში აბსოლუტურად სხვა წარმონაქმნია. ეს მინდოდა ზუსტად მეთქვა და ჩვენ თვითონვე უნდა ვუშველოთ, ასე ვთქვა, ამ ყველაფერს და რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, мама გიორგი, მე უფრო თავიდან დავიწყებდი, აი ქალბატონი ნანას საუბრიდან გამომდინარე, კიდევ ძალიან მენიშნა ის, რომ არ საუბრობთ. ჩვენ ვერ ვუთმობთ ჩვენ შვილებს დიდ დროს. საკუთარ მაგალითზე ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი. ამიტომაც არის ის, რომ რაც თქვენ თქვით, ქალბატონი ნანა, რომ აი ჩემი შვილები დაუშვათ, მე რა ჩემ შვილებს ქონდათ, კი, მონაცემი ნამდვილად ქონდა და არ დამიჯერებთ და არც ერთს არ ქონდა იმის სურვილი, მე ეს შევამჩნი, რომ ესეთი ფუნდამენტური განათლება მიიღოთ მუსიკალური და მე ეს როდესაც შევამჩნი, არ დავაძალე და დავიწყე საუბრით, დავიწყე მოსმენებით, დავიწყე მოწონებით, იმით რომ ნახე ეს როგორი ლამაზია, ნახე როგორი კარგია, ნახე როგორი კეთილია ეს ყველაფერი. მუსიკა ხშირად ჩვენ სახში ძალიან ხშირად ისმინებოდა ხოლმე და ისმოდა. და უკვე როდესაც რაღაც ასაკი დაუდგათ, მარიამმა მითხრა მე მინდა ექიმობა. დიდი სიამოვნებით, ვუთხარი და ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ამაზე, იმიტომ რომ ჩემი ვაჟი, რომელსაც სისხლის დანახვაზე გული მისდის, იმას საერთოდ ჰქონდა რეაქცია, რომ როგორ შეიძლება ორი ექიმი გახდეო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მე მივხვდი, რომ ამას აბსოლუტურად სხვა გადაცება აქვს, სულ სხვა გზით მიდის და მაშინ როდესაც მე მარიამმა ამიხსნა, რომ თავარია რომ მოსმინო და მოგისმინოს, იმიტომ როდესაც მითხრა რატომ უნდა ექიმობა, რა როგორ მივხვდი, რომ ეს ბავშვი იყო მოწოდებით ექიმი. იმან ისიც კი გააკეთა, რომ ოპერაციებს დაესწრო, მან ისიც გააკეთა, რომ ვენაში შესვლა ისწავლა, გადასარევა და მიკეთებს, აი როცა მჭირდება და სხვასაც. ანუ მე რას ვამბობ, რომ მე მივხვდი საით ვიდეოდან ბავშვის ინტერესები და უცფათ მოხდა, გარდატეხა მასში. მამაჩემმა უთხრა, როდესაც მან რაღაც იხუმრა საოპერო ვოკალის ხმაზე, მამაჩემმა უთხრა, ხო ვარ გვეჩვენებინა ეს ბავშვი სპეციალისტისთვის. მაშინ წაიყრუა ეს ყველაფერი მარიამმა. დადგა დრო და უცბად მითხრა, დედა, რატომაც მგონია, რომ მე იქ რაღაცა საქმეს გავაკეთებ. ასე მგონია, რომ თითქოს გადავიხარე იქით. კი ბატონო, ამაზეც უთხარი. აბა მოდი ნახოთ, მოვსინჯოთ. ისეთი დიდი სურვილი იყო იმისა, ანუ აბა ეს იყო მე-10 კლასში. და იმდენად დიდი იყო, მე მივხვდი, ანუ მე მივეცი სრული თავისუფლება, იმიტომ რომ თავისი მონაცემებიდან, მხოლოდ სურვილიდან არა, ის სურვილიც მოდიოდა სწორედ იქიდან, რომ მან თავში ძალა იქნა, მაგრამ ამით რა მინდა ვთქვა, რომ მივეცი სრული თავისუფლება, რომ თვითონ გაეკეთებინა ეს ყველაფერი და როდესაც ეს ჩამოყალიბდა, რატომ უნდა და რატომ უნდა ამ გზით წასვლა, ერთ წელიწადში შეისწავლა ის მასალა, რადგან მე დაძალება არ დამჭირვებია. ერთ წელიწადში შეისწავლა 10 წლის მასალა. ეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ მე არ აღვნიშნავ ჩემი შვილის განსაკუთრებულ ნიჭიერებას. მერწმუნეთ, იმიტომ რომ ეს მინდა დიდი მონდომება იყო, რომ გააკეთა და ჩააბარა კონსერვატორიაში. ეხლა რა მინდა ვთქვა, იცით? აი სულ პატარა ასაკიდან ძალიან პატარები იყვნენ, ერთი წელია ჩემ შვილებს შორის სხვაობა და მახსოვს როგორ ვესაუბრებოდი. ეს იყო ძალიან ჩემთვის იყო დიდი სიამოვნება. ეს არ იყო არანაირად დარც დაძალება ჩემთვის საკუთარ თავის სკოლის ხო. იმედად სიამოვნებდა მათთან ურთიერთობა. ეს არის პატარა ადამიანი დიდი პიროვნება. ესე პატარა ჯერ უბრალოდ ასაკით, თორე არ შეიძლება მათთან აი მოიცა და ხვალ გეტყვირა. ან მოიცა ბევრ კითხვას გისვავს ძალიან ბავში. ძალიან ყველა კითხვაზე პასუხი უნდა გასცია აუცილებლად. მან თავიდანვე უნდა იგრძნოს, რომ ის არის პიროვნება, რომ მას პატივს ცემენ, რომ ის სიტყვას უბრალოდ უსმენენ, თუნდაც ორი სიტყვა გადააბას. მაშინ მგონია, რომ აი ეს როგორც თქვენ თქვით, ხალხთან რაღაც როგორ ქვია ეს, რომ იმკვიდრებენ თავს და ასეთ აგრესიას, ანუ აგრესიის ფორმით გამოხატავენ. მაშინ მას თავის დამკვიდრება არ დაჭირდება. იმიტომ რომ ის უკვე თავ დამკვიდრებული მიდის უკვე რაღაც საზოგადო. თუ
თუნდაც საბავშვო ბაღში, თუნდაც მე სკოლაში, რაღაცნაირად უკვე თავის თავში რაღაც ძალას გრძნობს, იცით? და მე მანაც იცის საუბარი, უკვე თვითონაც სწავლობს საუბარს, თვითონაც იცის როგორ იურთიერთოს. მე მაგალითად სკოლაში მაქ ნანახი, ძალიან უცნაური ფაქტი იყო, რომ აი ერთ-ერთი ასეთი თავის დაასამკვიდრებლად მობძანებული გადმოსული სხვათაშორის სხვა სკოლიდან კლასელი, რატომაც ესეთი აგრესიით შემოვიდა და აი პირდაპირ თავში წარტყმის დონეზეც კი იყო. ერთ-ერთი კლასელი მყავდა მე, მე ვსწავლობდი პირველად, ვსწავლობდი ეგრეთ წოდებულ პირველი რკინიგზის სკოლაში და ძალიან ცნობილი პედაგოგები ასწავლიდნენ იქ და იცით როგორი დადარაჯებულები იყვნენ ამაზე, თუმცა კი ვერ უპოვეს იცით გასაღები ამბიცი, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად ყველას მიმართ იყო რაღაცა დამცინავი, რაღაც რაღაცნაირი იყო და თან კიდე თავს ძალას აი ასე თავის ძალას ასე აგზნობინებ და ყველაზე ერთ-ერთი ძალიან ამ აი თვალწუნა ეს ბიჭი, არა ისეთი საინტერესო ადამიანი იყო ეს ბიჭი, თათა მომცრო ტანის იყო და პრობლემა ქონდა, იცით, პრობლემა ქონდა პირველ რიგში რაღაც დაბადებიდან მენჯის პრობლემა იყო და კოჭლობდა. მაგრამ ისე ოსტატურად დადიოდა ეს ბიჭი, რომ მე გაოგნებული ვიყავ, მე ვიცოდი რომ ასეს პრობლემა ქონდა და ძალიან ბევრს ეს შემჩნეული არ ქონდა. ერთხელ რაღაცაზე მითხრა, რომ იცი რა, მე ამას აუცილებლად გავარტყამდიო, პირდაპირ მითხრამდე, რომ გზნობ რომ ესეც ძალიან აენთო, მაგრამ ჩვენ მეგობრობდით ძალიან. მაგრამ ვიციო რომ მაგაშიც დამჩაგრავს, ამიტომ მე ჯერ არ შემიძლიაო ამის გაკეთება. მეუთხარი უთხარი თქო. იქნებ უთხრა თქო, აუხსნა. და ძალიან საინტერესო იყო რა მხრივ იცით საუბარში. მე ჩვენ ამიტომ მეგობრობდით, რომ ძალიან საინტერესო მოსაუბრე იყო და ერთ დღეს დავინახე როგორ მიუჭდა მერხთან. და უთხო ლაპარაკი და მე მივხვდი რა ზე იყო ლაპარაკი და ჩემი რამდენიმე კლასელი გამოვიტყუე გარეთ და ძალიან მინდოდა რომ ისინი მარტო დარჩენილიყვნენ. დღეს ისინი ალბათ მისმენენ, მირონით ნათესავები არიან. უახლოესი მეგობრები არიან, რაც თავარია მასში, არამარტო მასთან მიმართებაში ამ ბიჭმა ჩაკლა ეს აგრესია, სხვასთან დაკავშირებითაც, იცით როგორ დაადარაჯა? ანუ მე რა მინდა ამით თქვა, რომ აი საუბარს მიჩვეული ადამიანი ძალიან ბევრს იკეთებს მოუტანს კიდე არამარტო საკუთარ თავსაც, არამედ სხვასაც და ეს ყველაფერი ოჯახიდან მოდის, იმიტომ რომ სწორედ ისეთი ოჯახიდან მოდიოდა ეს ბიჭი, რომელსაც ძალიან ბევრი საუბარი, აი როგორც იყვნენ მართლა რაღაცა გვირგვინად ედგა თითოეულ ოჯახს. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხო წლინახევრის შვილიშვილი მყავს. ჯერ ლაპარაკი არ იცის, მაგრამ როდესაც ვეუბნები, რომ იცი, აი ღამე არ იცინებს. მე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ჩემი მაგალითი, პირადი მაგალითი და ლაპარაკობ, იმიტომ რომ ცოტა რთულია ესეთ თემაზე ლაპარაკო, როცა ასეთი ადამიანების ხედან აქვს, მაგრამ მე ვამბობ პირადიდან გამომდინარე, რომ ინტონაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რა. აი როგორ ინტონაციით ეტყვი, იმიტომ რომ აი ხამე მაგალითად ცოტა ისე ჭირველულობს და ეხა მომიწია ჩემთან არის რაღაც გარკვეული პერიოდი ღამე და დადგა და მითხრა, არა უბრალოდ მე ვეუბნები რომ ნახე ყველა ნანა, ანუ ნანა იცის რომ ყველას დინას დაფიქრდა ძალიან სერიოზული სახით, მიხვდა რომ მე ველაპარაკები, ვესაუბრები, ხო მისობს კითხვებს, დედა ნანა, მამა ნანა, არ და ნუ აი თან მეძინება, მაგრამ როგორ შეიძლება ხო ამას ეს წაუყრო, იმიტომ რომ გაინტერესებს და რო აინტერესებს შენ ველაპარაკები, ბოლოს ვეუბნები შენც ნანა, ელენეს ნანა, აბა ახლა დაწექი და დაიძინე, მე არ დამავისდება რა გააკეთა, ისე დაწვა თვალები დახვიჭა და დაიძინა. სხოცოში ეძინა. მე აი ვამბობ იმას, რომ ძალიან პატარა ასაკიდან ხდება ამ ურთიერთობების ჩამოყალიბება და იმას რომ ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა მხოლოდ ოჯახს ვერ დააბრალებ. ხოლო და არ მიმღერია რა თავარია. აი ეს მინდა ვთქვა. მე არ მიმღერი ამჯერად ჩემი შვილიშვილისთვის, უბრალოდ ვესაუბრებოდი. და იცით ოჯახს რატომღაც ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი აბრალებენ ოჯახს, ეს ყველაფერი ოჯახიდან მოდის მართლა. თქვენი თქმის არის ხო გადაბრალება ხშირად არის ხოლმე, რომ მე რაშვაშო როცა ოჯახიდან არ მოდი. ოჯახიდან არ მოდის, შენ იმიტო ხარ საზოგადოების წევრი და უშა და იმიტო ხარ იგივე თუნდაც პედაგოგი და ასე ვთქვათ, გევალება ეს ყველაფერი, რომ ოჯახმა თუ ვერ გააკეთა შენ, მაგრამ თალბატონმა ნანამ წეღა ნახსენა ტელეგადაცემები და მე არ შემიძლია უბრალოდ ჩემი აღშფოთება არ გამოვხატო ამასთან დაკავშირებით. ინფორმაციებად ეს საერთოდ ტრაგედია. მაგრამ მე ვუსმენ, აი ესეთ მე ესეთ სპეციალობა მაქვს, რომ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მინდა გითხრათ. მუსიკა ზოგადად
საერთოდ ხელოვნება და კონკრეტულად მუსიკა, მითუმეტეს სიმღერა, ამასთან დაკავშირებული ტერმინი აგრესია, ეს არის ჩემთვის უბრალოდ მოვლად მიუღებელი, ეს არის ჩემთვის დანაშაული და ჩვენი ახალგაზრდები ალბათ მიხვდებიან, თუმცა მე ახლა არ ვიტყვი რაზე ლაპარაკი კონკრეტულად, მაგრამ აი ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, მასშტაბის, დიდი მასშტაბის კონკურსებზე, ერთი კონკურსი არ არის მარტო ასეთი სამწუხაროდ, მაგრამ არის ასეთი კონკურსები საქართველოში, სადაც შემფასებელი და მე ამ შემფასებელს პირველ რიგში შემფასებელში მინდა ვხედავდე მუსიკოს, რომელიც სულაც სხვა მხრიდან აუხსნის, თუ რა შეცდომა აქვს ამ შემთხვევაში დაშვებული, ხო? თუ უნდა რომ რაღაცა უთხრეს. ის ეუბნება და გამოითხოვს მისგან, მოითხოვს რას, პირდაპირ არსებობს ამის ჩანაწერები და მე იმიტომ ლაპარაკობ ამას თამამად. მე შენში ვერ ვხედავ აგრესიას. პირდაპირ არის ეს ტერმინი. კი. რას ნიშნავს აგრესიას ვერ ვხედავ? სიმღერაში აგრესია? იმიტომაც გვიბრუნდება სამყაროდან ყველაფერი კარგი რაც ხდება დღეს. ეხლა უნდა მან თქვას რომ ემოციას ვერ ხედავ რაღაცას და გამოვთქვას ამ სიტყვას. ეს არის ჯაჭვური ყველაფერი, იმიტომ რომ ამ ამას მიყვარდ უცოდინრობისკენ, ამას მიყვარდ დილეტანტიზმისკენ, ის არ არის ფუნდამენტურად კარგი განათლების მიმღებია და უბრალოდ მიღებული ადამიანი, იმიტომ რომ არსებობს სხვა ტერმინები მუსიკაში და ზოგადად ხელოვნებაში არსებობს დინამიკა, არსებობს კულმინაცია, განვითარება. შეიძლება ასეთი რაღაცა იხმარო, მაგრამ შენ ეუბნები მოზარდს, უფრო სწორედ ახალგაზრდას, 18 წელიწად გადაცილებულს, რომელსაც აი ეს თაობა უსმენს, მათი თაობა უსმენს, ძალიან ესეთი ძალიან საშიში ასაკი. ხო, მე შენში ვერ ვხედავ აგრესიას, რას ნიშნავს სიმღერაში აგრესია? მღუპა? მიღუპავ შვილს და მიღუპავს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ თაობები დავკარგეთ, იცით ჩვენ. იმიტომ რომ უკვე დიდი ხანია ეს კონკურსები მიმდინარეობს, მინდა გიხედა. რაღაცა პირველი კონკურსიდან დაწყებული, უკვე ერთ-ერთი თაობა უკვე შვილების პატრონები არიან, ერთ-ერთი არა მხოლოდ. რამდენიმე თაობა უკვე შვილებს დრდიან და მაშინ როდესაც ის ისმენს ვიღაცისგან და ის ვიღაცა ისეთი ტონით ლაპარაკობს, რომელსაც უნდა დაუჭერო აუცილებლად, ის აუცილებლად თავის შვილს ეტყვის, რომ იცი რა შვილო, მოდი განვითარება და კულმინაციაზე აღარ იქნება ლაპარაკი, იყვირე. მითუმეტეს რომ ამ კონკურსში, ერთ-ერთ კონკურსში მე წავაწყდი ეგრეთ წოდებულ მასტერ კლასებს, რომ ეძახიან. როგორ უტარებენ ამ კონკურსანტებს მასტერ კლასს? პედაგოგი, ჯადოქარი პედაგოგი, როგორც უწოდებენ ხოლმე მათ, აი ამ ეს პედაგოგი პირდაპირ მოითხოვს, იყვირე. იგივე აგრესიის გამომხატველი, ანუ იგივე ანუ იგივე მდგომარეობის, როგორ ქვია, ემოციური რაღაცა მდგომარეობის გამომხატველი, თურმე სიტყვა ყოფილა იყვირე, ყოფილა სიტყვა აგრესია და კიდევ ერთი აფორიაქტი, რას ქვია აფორიაქტი? იქნება სულ არ მინდა აფორიაქი, ხო? ანუ მე რას ვამბობ, მე ვგულისხმობ მე მხოლოდ და მხოლოდ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე შემიძლია რომ ეს თამამად თქვა. გულის ტკივილი. არა, პირდაპირ ვერეუბნებიან რომ მოდი თავში ჩაარტყეთ ერთმანეთს. მითუმეტეს რომ იმ კონკურსებში მართლა რასაც ქვია სიმღერა კი არა, მღერა, მღერას არ ასწავლიან. სიმღერას ასწავლიან. სიმღერა რა არის? ცით სიმღერა არის ტექსტი და მელოდია. მღერა ცოტა სხვა ფენომენია საერთოდ. და მღერა ცოტა სხვა რამ არის. ამიტომ ჩემი შვილები ხართ თქვენ და იმიტომ მინდა ვთქვა რომ უბრალოდ მოვუწოდებ უკვე, იცით, ყველას რომ თხილად იყავით. იმიტომ რომ ეს არის მე ასე მგონია რომ მიზან მიმართული რაღაცა სამუშაოები მიმდინარეობს მაშინ, როდესაც ქართველ ახალგაზრდას ეუბნები რომ თვალი არ დახუჭო სიმღერს, დიახ, უნდა დახუჭო თუ დასახუჭია და თუ ეს გრძნობა შენ ამას გაკეთებინებს, ინდეს უნდა დატყვე და კიდეს უნდა დაგახუჭინოს, მითუმეტეს ქართული სიმღერაა ასეთი თვითონ. არ ვიცი, ეს არის ჩემი აღშფოთება და შეიძლება ახლა მე აგრესიულიც ვარ იმათ მიმართ, მაგრამ ხანდახან არსებობს ხოლმე ალბათ, ხო, რა ქვია, ამ ტერმინს ქვია რა მე ხა მე რომ მე რო ვარ, მაგრამ ნუ აი აღელვებული ვარ ძალიან, იმიტომ რომ სწორედ რომ მე პირდაპირ ვა აგრესია დაარქვეს იმას. მოდი ამას დავარქვა გულის ტკივილი. ხო, შეიძლება. ბაბაშვილი მოიტანეს ჩვენს ეთერში თავის მიერ გადაღებული ფილმი და გვინდა ორი სიტყვით გითხრან ამ ფილმის შესახებ, საიდან მოვიდა იდეა, რა გააკეთეს და შემდეგ კადრებიც ნახოთ ჩვენ ამის ამსახველი. ჩვენი ფილმი არის მოკლემეტრაჟიანი ერთგვარი სარეკლამო რგოლი, რომელიც ჩვენ გადავიღეთ საზოგადოებრივი პროკურატურის პროექტით, რომელიც იყო მიმართული მოზარდებში აგრესიის წინააღმდეგ. ეს არის ერთგვარად რომ მოხდეს ამ ძალადობის პრევენცია და ეხება ის თანამედროვე თინეიჯერ, ანუ ძალიან ტიპურ ქართულ ბავშვს, რომელიც არის მიდრეკილი აგრესიისაკენ და ძალადობისაკენ. ფილმი იწყება კადრებით, რომ ის არის სახლში მარტო ჩაკეტილი და მას არ აქცევს ყურადღებას არავინ. ანუ ისევ ისმება ის საუბ
მეგობრის პრობლემა და ურთიერთობის არ ქონის. ის იპარავს მანქანის გასაღებს, ეუხეშება სკოლაში მასწავლებლებს საკმაოდ, რაც ძალიან ხშირად ხდება ჩვენს თაობაში. მანქანის მოპარვა უკვე კულმინაცია ბოლოსკენ, მაგრამ ამანდა ის ამ მანქანით ესე რომ ვთქვათ, ავარიაში ხვდება და მას შეიძლება მიგვიყვანოს ფატალურ შედეგამდე. და ჩვენი მთავარი სლოგანი იყო: იციან თუ არა მშობლებმა სად არის მათი შვილი იმწუთას. ანუ თუ აქვთ მათ მუდმივი შეხება, იციან რას აკეთებს, რითიც უნდგავს, ვინ არიან მისი მეგობრები, ჩვენ გვინდოდა რომ ამაზე გაგვემახულებინა ყურადღება და ყოველთვის დაგონახობინა ეს პრობლემა, რომელიც ჩვენ თაობაში არის და ამ ფილმით ვეცადეთ, რომ ნუ ძალიან ცირეა, მაგრამ ჩვენი სათქმელი გვეთქვა. ვენი ხედა, კარგი, მაშინ ახო ჩვენ კადრები და შენ გავაგზავნოთ საუბარი. ხოვრებაც ასე დატვირთულია, მარტო ნუ დავაბრალებთ მშობლებს. დედაც მუშაობს, მამაც მუშაობს და ნერვიულებული მოდის თავისი პირობებით, არც ალიათ.
არცალიათ მე თვითონ ვიტყვებია ვარ და არცალიათ რომ ნაკლებად იცლია შაბათ კვირას იცლია ეს ძალიან მოქმედებს ბავშვზე აი ბახში მოყავს ძიძას ბავშვი მიყავს ძიძას დედას როდის ნახულობს მე არ ვიცი არიან ბავშვები რომლებიც დედას საერთოდ ვერ ნახულობენ ეხლა იმ ბავშვს ნამდვილად სტრესი ექნება შეიძლება აგრესიით არ გამოხატოს და რაღაც ისე იყოს აი სხვა კომპლექსი გაუჩნდეს მაგრამ სტრესი აქვს ну არ ვიცი აქ ახლა რა ამის საშველი რა იქნება და ჩვენი სოციალური ყოფა როგორი იქნება არ ვიცი ძალიან აჩქარდა ტემპი ცხოვრების ეგეც არის და ვერიცლის დედა ну არ მე არ კი არ ვამართლებ ამ მშობლებს მაგრამ რაღაცა ალბათ გარემოს ისიც არის შექმნილია სიტუაცია შექმნილია როგორღაც ყველა საქმეზე უკეთესია დედა შვილთან რო არის რაც გინდა სპეციალობა ქონდეს და პროფესია ყველაზე დიდი საქმე შვილის გაზრდა ну амас ვიძახი შეიძლება ეს და პლაკატივით გამომივიდა მაგრამ ასე არის შობელს გონია შვილი გაიზრდება თავისთვის ჰაერზე მაგრამ ხო რაღაც ეკონომიურად დაეხმარება და რაღაც არ აეგმა ხო აჭმევს შანსს და ასე სულ ამას ვიძახი რა აუცილებელია მაგრამ არ ვიცი რა ეშველება ეს უკვე მე ვერ გეტყვი მე ისე ვფიქრობ რომ ჩვენ ცოტა რთულ დროში მოგვიწია ცხოვრება. აი ყველა პერიოდში ხა თაობათა შორის რაღაცა იყო განსხვავებები სულიყო, მაგრამ ეხა რაღაცა ძალიან დიდი ნახეთქივით არის რა. დიდი ძალიან უცფად შეიცვალა ყველაფერი ძალიან მალე და უცფად ადამიანი ვერ ასწრებს ამ ყველაფერს ხელახლა აეწყოს და რაღაცა ადაპტაცია მოხდეს და მე მაგალითად მჯერა რომ ადამიანი ისეთი არსებაა და ისეთი განვითარებული და განვითარებადი და უნივერსალური რომ მოახერხებს იმას რომ ამ პრობლემებსაც რაღაცნაირად აუცილებლად გადალახავს და ოჯახში იქნება თუ სოციალური თუ ეკონომიკური და მოძები მოინდომოს იქნება მე წამს რომ ეს ასე აუცილებლად მოხდება ხა ამ აგრესიასაც ხა ესე ვერ ამოვიღებთ ჩვენ ამ ცხოვრებიდან რაც ამ სამყაროში არსებობს ესე იგი მაგას აქვს თავისი ადგილი და რაღა მიზეზიცაც და მიზანიც რისთვისაც არსებობს და რაღაცა რა ჩვენ გგონია რომ ხო ну კარგი არა მაგრამ შეიძლება ყველანაირი ბოროტება ადამიანმა და ჩვენმა ადამიანმა კარგად გამოიყენოს წამს რაღაც რაღაცა კარგი გამოყენება და გზა მიეცეს დარწმუნებული ვარ. ეხლა სადაც არსებობს აგრესია, იქ არსებობს აგრესიული მუსიკა, როგორც მისი გამოვლინება. მაგრამ საზოგადოება მუნდა ეცადოს უბრალოდ, რომ ამას ჩვენ რაღაცა მიმართულება მივცეთ ისეთი, რომ ადამიანი ამის შედეგად არ დაზიანდეს, არ მოხდეს ომი, სისხლისღვრა და ესეთი რაღაცა, თორე ეგრევე აგრესია რა არის, მე თუ მკითხავთ, არის რაღაცა ძალა და ენერგია ადამიანში. მე ასე მგონია, ასე ფიქრობ, რა და შეიძლება ეს სხვანაირად გამოიხატოს. აი, იგივე ხა სპორტსმენი მაგალითად ვერასდროს ვერ გამოიმარჯვებს. მით უმეტეს, სადაც გუნდური სპორტი არა, ვერ იმარჯვებს თუ პატარა აგრესიულობა არ წაახმარა იმას. ის შეიძლება ეს არის მე მგონი აგრესიულობა დადებითად გამოვლენილი აგრესია მგონია მე ხა. ხო, ხო, რაღაცაში გამოვიდეს. ესე ფიქრობ. ეს არის აგრესია. ეს აგრესია არა არის. არა, ეს არის ის ენერგია, რომელსაც მიმართავს გარკვეული ბიზნესაკეთ ეს შეიძლება გამოვიყენოთ ის ადამიანი აგრესიული ეს ხა მაშინ აგრესიის განმარტება უნდა გავაკეთოთ ესა ზიანის მიყენება ერთიდან მეორეს მიმართ შეიძლება იყოს თვით ზიანი ანუ თვით აგრესია აგრესიას როცა ვლაპარაკობთ აქ აუცილებლად ზიანია ზიანი არის როგორც ფსიქიკურ დონეზე ასევე ფიზიკურ დონეზე აი თქო რაღაცას ამტურებს უბრალოდ აი მიდის და ქუჩაში დაამტურია რაღაცა ეს სადღაც რო წარმართოთ მის ენერგია სადღაც დავასაქმოთ აი რაღაც მიწარა რაგბი თამაშობს რაღაც აქნა ეს უკვე აღარ მოუნდება ქუჩაში მაგას ეს უკვე ლაპარაკი არის რაზე თქვით რომ ის ენერგია რომელიც არის მიმართული ზიანისაკენ წარმართოთ უკვე კონსტრუქციული მიმართულება. აი მაგისტრამი დედა ესე ვერ ჩამოვაყალიბე. არა, დამწებს სულ უნდა იჭუბოს. ეს არა, აი რაღაც გამოსადო. ეცეთ რა არის? მოკრივე როცა გადის რინგზე, გაიგეთ ეს შეჯიბრი არის. აი ამ შემთხვევაში ეს არ არის ზიანის მიხენება, რადგან იქ არსებობს თამაშის წესები, სპორტის წესები და ამ წესების დაცვის ფარგლებში ხდება. ახლა აგრესია დაწყებს იქ გინდა არ გინდა სისხლი უნდა ადინოდა. და ისიც გარკვეული საათებში და გარკვეულ პერიოდში და გარკვეული მსაჯი წარმართავს მას. მოდი შევთანხმდეთ ამაზე, ის რაც უკვე მეცნიერებაში არსებობს და თქვათ
აგრესია არის ზიანის მიღება. თუ არსებს ლათინური ტერმინი, ლათინურად ნიშნავს თუ არსებს თავდასხმას პირდაპირ. დიახ, დიახ, ეს არის და ეს ზიანის მიყენება ხდება როგორც ფიზიკურ დონეზე, კიდევ გამემეორებ ასევე ფსიქიკურ დონეზე. ფსიქიკური დაზიანება. ამიტომ არის ის, რომ ჩვენი გადაცემის ძირითადი ნაწილი იყოს გამოსავალი რა არის. დიახ, გამოსავალი არის ის, რომ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ და გაერთიანდება აქ კონსტრუქციულობა, გაერთიანდება რელიგია, გაერთიანდება ოჯახი, გაერთიანდება ადამიანის მიერ თავის გამოხატვა, ყველაფერი გაერთიანდება ერთ სიტყვაში. სიყვარულის უნარი. სიყვარული საკუთარი თავის მიმართ. ღირსეული ადამიანი არასოდეს არ ეცდება ზიანის მიყენებას მეორეს მიმართ. არც საგნის მიმართ, არც ადამიანის მიმართ, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის? ასეთი გზა, როცა კიდევ ვინმე ზიანი მიაყენო, უპირველეს ყოვლისა თვით დაზიანებად რჩება საბოლოო ჯამში. ვერ აღიქვამს იმ წუთში, მაგრამ ის იმ წამში, იმიტომ რომ ის არის აი აფექტურ მდგომარეობაში. ხო, ბატონო, სიყვარული საკუთარი თავის მიმართ, ის როდესაც აგრესიას გამოხატავს, აი იმ ფორმით, რომ დავშოთ სხვა დაჩაგროს, იმას გონია რომ საკუთარი თავი უყვარს და იმით ვაკეთებს ამას არა? ხო, ეს არის. აი როგორ უნდა მოუპოვოთ ეს რაღაცა? ეს რა არის, რომ ჭეშმარიტად არის ასეთი საქმე მან შენ წარმოგაჩინოს, ხო? და არის ასეთი, რომ რა არის ჭეშმარიტების კრიტერიუმი? ანუ ფილოსოფოსები როგორც ამბობენ, პრაქტიკა გიჩვენებს, ხო? ანუ ჩვენ კონკრეტულად, რეალურად, ხო, ვერასოდეს ვერ ვნახავთ პრაქტიკულად ვერ ვნახავთ ჩვენ რომ აგრესიის შედეგი ვინმესის გრძელვადიანად იყოს პოზიტიური. შეიძლება მოკლევადიანი იყოს, რომ მე ვიბრძვი რაღაც მდგომარეობისათვის, თქვათ, თანამდებობისათვის ვიბრძვი, რაღაც ნივთიერისათვის ვიბრძვი იმისათვის, რომ სადღაც აი ესეთი ძლიერად გამოვიყურებოდე, მაგრამ ეს ყველაფერი თუ აგრესიის გზით მიღწევა არის მოკლევადიანი. მოკლევადიანი მხოლოდ. და ეს მოკლევადიანი წარმატება კიდევ უფრო მეტად გაიძულებს, რომ რითიც მოიპოვე ეს მოკლევადიანი წარმატება, ის გზა და ის ხერხი გააძლიერო შენში. ანუ აგრესია კიდევ აგრესიას შობს შენშივე და ირგვლივ არის აი ეს დამკვიდრებული. სად აღმოჩნდი თითოეული ჩვენთაგანი გამარჯვებული? სადაც ისეთ დავთმეთ ამპარტავნობა, სადაც დავთმეთ ქედმაღლობა, სადაც დავთმეთ ანგარება და სადაც არ დაგვითმია ჩვენში სინდისის ხმა, სიყვარული, ღმერთი, სადაც არ დაგვითმია ჩვენში ადამიანი. ცხოვრება არის სულ აი რაღაც წერვალისაკენ სვლა. და უკან დახევა რა არის იცით, როცა გაჩერდები. და ეს მწერვალი, სადაც ჩვენ უნდა ახვიდე, აი ეს მწერვალი არის ადამიანის შეში. აი იქ უნდა. და სადაც გამოხვდე და აგრესია და ვერ ნაბიჯი კი არ გადადგი წინ, შენ უკან დაიხი. წავაგე და დავხვდა ყოველთვის წინ ის, მე ჩვენი გაფუჭებული. და არავინ არ იფიქროს აგრესიით მიღებული გამარჯვებით იქნება ბედნიერი. კიდევ გითხარით მოკლევადიანია. სხვა თუ არაფერი სიზმარი არ მოგასვენებს. სხვა თუ არაფერი და შენით ვერ მიხვდი გონებრივად. ეცეთ სხეულზე ფიზიკურად რაღაცა გამომშღამდება. შინაგანი ორგანოებმა შეიძლება შეგაწუხოს, შეიძლება კანზე გამოგაყაროს. რაღაცა ისე მოხდეს, ანუ ფსიქოსომატურ კავშირში არის კარგი, ძალიან სუდი, ძალიან, მაგრამ დედამიწაზე ეშინ თავს პაკა. ხო, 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 და ისეთ რა აი ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რომ აი პირველ რიგში, სადაც საკუთარი თავის სიყვარული არც ერთი ეს არ გჭირდება. ხშირად ოჯახური კონფლიქტები, სადაც არის ეს ოჯახური კონფლიქტები არის ხშირად თაობათა შორის ოჯახში, რძალდედა მთილ შორის, სიდერსა და სიძეს შორის, თქვათ, შვილებსა და მშობლებს შორის და ასე შემდგომ, ხო? და აი როცა კონფლიქტია ოჯახში და ბავშვები იქცევიან, მოზარდები იქცევიან ამ კონფლიქტების ინსტრუმენტად. ყველაზე სახიფათო ეს არის. კიდევ და ძალიან მინდა ყველამ გაიგოს ის, რომ
ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები, ვთქვათ რა გვინდა, როგორც ალბერ კამიომ გვითხრა, მარტივად. ვთქვათ სიმართლე, ვთქვათ როგორც არის. აი, მაშინ არაფერი პრობლემა არ იქნება. არ დაგვჭირდება აგრესია. ანუ არ დაგვჭირდება ვატკინო სხვას და ვატკინო საკუთარ თავს. ხედავ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. თქვით რომ ენერგია შეიძლება სპორტით დაკავდეთ და ისე აღარ იყოთ აგრესიული, მაგრამ ხომ შეიძლება რომ ენერგია მხოლოდ მოჭარვის, აგრესია მხოლოდ მოჭარბებული ენერგიით არ იყოს გამოწეული. შეიძლება ეს ბავშვი თვითონ ფსიქოლოგიურად იყოს აგრესიული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სხვა თემა არის. თუ არსებობს გენეტიკური და უშვათ ხო და არსებობს კიდევ აი ასეთი ქვია კონტექსტუალური, ანუ გარემოდან როც არის ჩამოყალიბებული და თუ არის ძალიან ესეთი რაღაცა პრობლემასთან დაკავშირებული და ეს უკვე სხვა თემა არის. თქვენ გონი ახლა ჩვენას წამოვაყენეთ ესე ვთქვათ პრეტენზიები აგრესიას დაკავშირებით, ძალიან ამომწურავად ისაუბრეთ, მაგრამ ასევე წამოვიდა თქვენი საუბრიდან ეს კინოფილმები, კომპიუტერული ტექნიკა, გადაცემები და მინდა აღვნიშნო რომ არის მაგალითად კინოფილმი ხო, აი დევს რაღაც აზრი და ამ მოზარდს ბავშვ პატარას გამოაქვს ახედან სხვა აზრი, იგებს არასდროს. მაგალითად არის ერთი ფილმი სადაც 6 ახალგაზრდა საჩხუბრად მიდის 20-დან და 40-დან. მაგრამ ვერ ხვდება მოზარდი რატომ იდის, რომ ის აკეთებს ამას მეგობრის და თავისიანის დასაცავად და ის იმას კი არის სწავლის, რომ აი მე მეგობარი დავიცვა, არამედ აუ ნახე რა მაგრაც ხუბობს მე და მე ვცემდე გრეკაც. ანუ იგებს არასდროს. სათავისოდ როგორ თვითონ. დიახ და ანუ მაგალითად ავიღოთ უძინართამზე რაღაც შორს წავიდეთ, რატომღაც არავინ, ვერავინ ვერ ხედავს ამაში აგრესიას და ყველა უყურებს როგორც ძალიან სევდიან ფილმს. რა თქმა უნდა არის, მაგრამ ვერავინ ვერ ხედავს აგრესიას და როგორ შევადაროთ სხვა უცხოურ ფილმებს. ყველა იტყვის რომ ანუ ეს რა არის ამას რატომ უნდა უყურებდეს მოზარდი და იმას არ აქცევს ყურადღებას რომ მოზარდი იმას ვერ ხედავს რაც დევს ფილმში და ხედავს იმას და სხვა რაღაცა სწავლობს რომ ნეტა ესე ჩხუბობდეს და ნეტა ესე ცემდეს ვინმეს და ანუ ამის როგორ შეიძლება მოგვარდეს რომ ჩემი აზრით უნდა იყოს ამაზე ასაკობრივი შეზღუდვა ანუ მოზარდი იმას აკამდეს სანამდე ვერ გაიგებს რა დევს ამ ფილმში არ უნდა უყურებდეს და შემდეგ ყველას იარაღი უკავია ხელში და მიმიზნებულია არა ეგეთი ფილმი რო ვიღაცა შეიძლება არ უყუროს პირიქით მე მგონია ბაღის ბავშვის კარგად გაიგებს არა აგრესიული არ არისო აგრესიული არ არისო ესე თქვა ყველა ესე უყუროს მაგრამ უძინართამზეში ნაკლები ისინია ჩხუბის მომენტები მაგრამ ისია გაკეთებული ვერ ამოვიღებ ცხოვრებაში ანობაში არსებობს მაგრამ ისია გაკეთებული უძნერთანზე უყურებს და კარგი აგრესია არ გემართებოდა. არის ფილმები უცხოური, სადაც პირდაპირ ისა რა ქვია, იარაღისგან წაგივარ როგორც როლა იმან როგორ უბრალოდ უნდა მოხდეს, რომ ადამიანს სწორი ღირებულებები ბავშვობიდანვე დაუმკვიდრო და თაობამ უნდა მოახდინოს უბროსმა თაობამ, რომ თავისი ღირებულებები გადაცეს მეორე თაობას. ეს უნდა მოახერხოთ. აი აქ თავი მაინც არის, რომ ერთი წარმოადგენს ხელოვნების ნიმუშს და მეორე არის ფსევდოხელოვნება. და ფსევდოხელოვნების ნიმუში არის. ეხლა შექსპირი დაიბადა 1564 წელს და 1616 წელს გარდაიცვალა. რომელ პერიოდშია, ხო? დაიწერა ოტელო. და ოტელო აღჩევს დეზდემონას. ჯერ კაცობრიობის ისტორიაში, რაც აი იმიტომ მოიყვანე ეს პერიოდი, იქიდან მოყოლებული დღემდე არც ერთ ოტელოს გავლენით ეჭვიანობის ნიადაგზე დეზდემონა, თავისი დეზდემონა არ დაუღჭია, ხო? იმიტომ რომ ესაა ხელოვნება. პრობლემა არის ის, რომ არის ხელოვნება და არის ფსევდოხელოვნება. ამაში არის მხოლოდ განსხვავება, უძინართამზე ხელოვნება. დიახ, რა თქმა უნდა, მე არც მითხოვს რა ხელოვნება. კი, რა თქმა უნდა, რა ასე. აი ეხა ოტელოს მაგალითად პატარა ბავში ვერ წაიკითხავს და ვერ გაიგებს. ამას ჩვენ რა, თქვენ დიდები იაზებთ. ჩვენ არა, თქვენ წარმოედგინეთ, რომ ხელოვნება სწორედ იმიტომ არის ხელოვნება, რომ მას არ ჭირდება კიდევ ინტერპრეტატორი. ის მიდის ყველამდე ისეთი. არ არის ეს ადვილი. საუკუნეებს გაუძლო. და ის რაც არის ამ სცენაში და ამ ნაწარმოებში მოცემული, იმას ავტორის გარდა სხვა ინტერპრეტატორი რო არ ჭირდება, ამიტომაა ეს ხელოვნება. ჩვენ შემოგვეპარა ძალიან ჭარბად
ფსევდო ხელოვნების ნიმუშები. რაც ხდება რეალობაში, ის აისახება ხელოვნებაში. ეს ხელოვნებას მე ვერ დავიჯერებ. შეიძლება ვიღაცის სურვილი კი არის, რომ ხელოვნურათაც რაღაცა მიმართულება მიცენ ცუდისაკენ. მაგას მე რო გამოვრიცხვ, არავინ არ დამიჯერებს, მაგრამ მიუხედავად მაგისა, რაც საზოგადოებაში არსებობს, იქ ვლინდება. ეს კარგია, რომ ვლინდება. ეხლა შეიძლება კიდე სხვა სახითაც გამოვლინდეს, უფრო თვალნათლივ გაჩვენებს ხელოვნება, რა ხდება და რა არა, ხო ესეთი რაღაცაა და უბრალოდ თუ ჩვენ გვინდა ეს საქმე გამოვაწოროთ, ამას იმით კი ვერ გამოვასწორებთ, რომ რაღაცა ესეთი პოზიტიური ფილმები გადავიღოთ, ან შვიდი მუსიკა ვისმინოთ მარტო. ეს არა, ყოფა უნდა გახდეს ესეთი. შენ რო დედა ხარ, შენ შვილს უნდა მოусმინო და არ უნდა უთრო გამანები ხარ, თავი შენთვის არ მცალია. შენ რო ცოლი ხარ, შენ ქმარს თბილად უნდა დახვდეს სახლში. ქმარი რო ხარ, ცოლს ერთხელ მაინც რაღაცა კარგი სიტყვა უნდა უთხრა და მე ეს შობს უკვე კარგ მუსიკას, კარგ ნაწარმოებს, კარგ წიგნებს და კარგ ცხოვრებას და ჩვენ გვინდა. ხო, აი რაღაცა უკუღმა იმით მივახწიოთ ამას რაღაცა. უნდა დაიწყო რაღაცა ცხოვრებაში, შენ შინაგან სამყაროში და იქედან გამოდის ყველაფერი გარეთ. იქედან. აი რატო იყო რა დრო იყო კარგი ფილმები, კარგი მსახიობები და დღეს ყველაფერი ეს მოიკოჭლებს. ადრე იყო ცოტა სხვანაირი ადამიანები და ცოტა სხვანაირი შინაგანი სამყარო ქონდათ. აი ხა თქვენი შვილიშვილი და ვიღაცა კიდე სხვა ადამიანი შვილიშვილი ერთი და იგივე არ გამოვა. ესეთი რაღაცა. ქონარი ბაბუა ყოველას არაჩუკა ღმერთმა. ვისაც არაჩუკა, იმას სხვანაირი სამყარო ექნება აუცილებლად. ესეთი რაღაცაა. ხო, აი ოჯახთან მიდივარ, საკუთარ თავთან მიდივარ. ოჯახთან კი არა, აი საკუთარ თავთან. მე ასე მგონია, ისე არ უნდა დაღამდეს, რომ ოჯახის წევრმა მეორეს არ კითხო როგორ ახარ. როგორ ჩაიარა შენმა დღემ? ყველა შულს გამოვიკრიბებ საღამოს სახლში შეხვდება, ვიკრიბები და ვარჩევ როგორ გაიარა დღემ, ვინ რა გააკეთა. რა გიხარდა, რა გეწინა? თავიდან ეუცხოვად, რომ ესე შემოკრებას რა არისო, რა ხდება? ეცინებოდათ ბავშვებს, რომ ესე დავიბარეთ იმაში, რა ქვია და ეხა მიეჩვიე. აი გამოელაპარაკე ერთი მეორე. შეკითხვა აქვს ახალგაზრდა, ვიდრე ამა ერთი წუთით შეიძლება ეს თემა არ არის ეხა ტრადიციები, მაგრამ მართა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახის წევრები, აი ერთმანეთთან რო ანუ რა ენერგიას აძლევ. ყველას აქვს თავისი ეკრანი. მე თქვენ ერთ ელემენტარულ არაცას უბრალოდ გამახსენდა ეხლა, რომელიც ძალიან მაღალებს ხოლმე. ეს არის თუ დაუკვირდით აი ბოლო წლებში რამდენად დამკვიდრდა ახალი წლის სახლში არ შეხვედრა. შენი ოჯახის წევს შენ ჭიქას მიუჭახუნებ თუ როგორც ქედა, შენ რო უსურვებ სიკეთეს, შენ რო უსურვებ მთელი წლის წარმატებას, მთელი წლის მანძილზე, ძალიან დიდ ბედი, ისე სხვა ნამდვილად ვერ გისოჩება, გულით უნდა დადეს, მაგრამ ისე მაინც მე რო დედა მისურვებს და მე რო ჩემ შვილს უსურვებ დავშოთ და იგივე ოჯახის ნებისმიერ წევს, ისე ნამდვილად მე თვითონ აი ეს შეკავშირების, შეხმატკბილების, აი ეს რაღაც აი ურთიერთ გატანის, ურთიერთ მე არ ვიცი, აი ურთიერთობას გულისხმო, ამას როგორც კი მოსპობ, ძალიან ბევრი რამ ისპობა, იგივე თუნდაც ის საუბრების არ არსებობა და ასე შემდეგ. ეხლა დღეს რატომაც, ნუ არ ვიცი რატო ხდება, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გავიდა გარეთ. მარტო იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ ბავშვი დაიქირავეს რაღაც. გავიდნენ გარეთ, სადაც არის ძალიან დიდი ჭყვიალა ქაღალდები, ანუ სანახაობები. იქ სადღაც ვიღაცის გააკეთებულ იმას რა გოზინახს შეჭამს იქნება თუ ვიღაცა რაღაც საცის. სახლის კარი ძალაუნებურად იკეტება. ბანო გოჯო, მე თახმები თამაში, იმიტომ რომ ზოგჯერ მშობელი მიყვება, იმიტომ რომ ეშინია და გაყვება, ხო? ის კარს უკეტავს ახალ წელს. ახალი წელი არ შემოდის მათ ოჯახში. ეს არის ძალიან დიდი, ძალიან ლამაზი რიტუალი, რომ შენ ოჯახში აი მოეფერო შენი ოჯახის წევრს. ეს ტრადიცია ისპობა საერთოდ და ბევრი რამ დევს ამაში, ცუდია, ეს მინდა ვთქვა, რომ გადაცემა მქონდა მაგას მიუძღვენ პერსპექტივაში ახალ წელს დაკავშირები და იყო მაგ თემაში შემოვიტანე და მოძებნა სათ და გამო სავალი. მოდიო 12 საათზე შეხვდებით ახალ წელს, სასწაულზე მერე წავალ თუ გარდა. კი ბატონო, ასე იყოს, იმიტომ რომ ის მარიდვა მე უკაცრავად ბაბატი შენ შეგაწყვეტინე ახლა. დიდი ბატონო, თქვენ რომ შემომჩნიეთ და ეს რაღაც წარმოიშვა თემა საინფორმაციო გადაცემებზე. მე ამაზე სულ სხვა შეხედულება მოქვს, იმიტომ რომ საინფორმაციო გადაცემებში მართლა არის ტერმინები, თუნდაც შემოიჭრა, შემოვარდა, შემოხტა, მაგრამ ეხლა როდესაც ქურდი შედის ბანკში გასაქურდათ, მე ამ ფაქტს შესვლას ვერ დავარქ, მე მას დავ შეჭრას მართლა. ეს ნებით არ შეუშვა, ეს მგონი ის შეიჭრა მართლა. მაგრამ კი კითხვა არ მოქვს, უბრალოდ აზრის გამოთქმინდა და კიდევ ერთი ის, რომ ამაზე უფრო საინფორმაციო გადაცემებზე უფრო უნდა იყოს
ასეთ ყურადღებაო დამოქცევთ იმებს, რაც რეალურად გადის ტელევიზორში, რასაც უყურებს ბავშვი, ანიმაციურ ფილმებს და ჩვეულებრივ ფილმებს. რეალურად ისეთი ფილმები გადის, ანიმაციურზე მაქვს ლაპარაკი, ისეთი ურჩხულები, რაღაც მახინჯის სახეებია, რომ წესით იმის შეხედვით უნდა გვეშინოდეს, მაგრამ ბავშვი ამას აღიქვას უცხო. აი თუნდა ცნობილი ფაქტი იყო, მეც გამიგია და მგონი ბევრ თქვენგანაც, ადამიანიობა ბაროდესაც გადიოდა, ბავშვს გაუშვა სურვილი, რომ ასავით ეფრინა, რაღაც ქსელები გამოიშვა, ამისთვის რაღაც არაკეთებდნენ, ხტებოდა კარადი და რაღაც სასწაულებს აკეთებდა. არსებობს ალტერნატივა, არსებობს რაღაც სხვის ჩვენება, იგივე სიტყვერად, იგივე თუნდა ჩაურთე და სხვა ფირმი აჩვენე. ჩვენ გადაცემაში, წინა გადაცემაში ყავდა ბატონი გურამ დოჩანაშვილი და ზუსტად იმაზე თქვა, კი, ბანკში შევარდნას ვერ დავარქვეთ, ეხა შევიდა და შებრძანდა და რაღაცა და ისეით, მაგრამ ადამიანს რომ მოკლავენ და კეთილ დაუშვათ, ხუთი ბავშვი გაჩნდა რომელიღაც სამსახურში, ამასაც ყველას ერთი ტერმინი და ერთი ინტონაციით გამოგვცემა და ყველა გაბრაზებული დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე ის მინდოდა მეთქვა, აი მაღაზიებშიც იყიდებოდა თუნდაც ადამიანობას ფორმები, რომელზეც ერთი ტაციაობა იყო, ხელებში ტაცავდნენ ერთმანეთს, რომ არამე უნდა ვიყიდო, არამე ჩემ შულს უნდა წავუღო, ახალი წესაჩქარია. ეს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო ესე, რომ ყველას უნდა რაღაც მიებაძა, ქალბატონო ნანამაც ახსენდა, მიბაძვა იმის, რასაც უყურებს და რასაც ხედავს. ჩემი აზრით პრობლემა არის რეალურად ძალიან დიდი ტელევიზიაში, რასაც უყურებს ბავშვი და უჩნდება თუნდაც ის აგრესია, რასაც ხედავს ფილმებში, რასაც ხედავს ანიმაციურ ფილმებში. ადამიანს ყოველთვის ექნება სურვილი, რომ აგრესია გააკეთოს, მაგალითად თუნდაც ვანდალიზმს, რომელსაც ვერავინ ვერ უგებს, იმასაც ყოველთვის იქნება, ყოველთვის იყო ეს და ეს არ იყო უბრალოდ კარგის განადგურების იმ ვიღაცის დასანახად. ამას აკეთებენ ჩათხრული ადამიანები, რომელსაც გულჩათხრობილი, რომელსაც ვერ გამოხატავენ თავის გრძნობებს ისე როგორც ხვევი და თქვენაც ხელოვნებასაც ხშირად შევეხეთ და ახლა ლაპარაკში და ვთქვით, რომ ეს ისა ფსევდო ხელოვნება არისო, მაგრამ ეს ფსევდო ზოგისთვისაა და იმ ადამიანისთვის ამ ხელოვნებას ქმნის, თუნდაც სალვადორ დალის ნახატებს ბევრი ვერ გაიგებს, მაგრამ თვითონ სალვადორ დალი იმას იმიტომ ხატავდა, რომ ესე ხედავდა და ძალიან მახინჯი ნახატები აქვს, ერთი შეხედვით ჟირაფს, რომელსაც კისერი რაღაც მახინჯა და აქ, ანუ ბავშვს ამას მართლა არ ანახებ. და უბრალოდ ეს შეიძლება ზოგმა ბავშვმა გაიგოს მართლაც, რატო ხატავდა ის დამდნარ საათებს სალვადორ დალი და გამოსავალი, ანუ ეს იქნება, რომ უნდა გამოხატოთ გრძნობები, როგორც ხალხი ხატავდა, ანუ თავის ზოგი წერდა, ხატავდა, მაგრამ ყველაზე მარტივი გამოხატვა გრძნობის არის რაღაცის გაფუჭება, რადგან ამითაც ენერგიასაც ხარებავ და ბევრი ამ იმას მიმართავს, აი თუნდაც ადამიანის დაჩაგვრა ზუსტად ამიტომ ხდება. თუნდაც ადამიანის ხო მაგით იმის ხდება, რა ქვია, დაჩხაპნით, რომ ყვალს ტოვებ შენსას და შენ ამტკიცებ, რომ არსებობ. სამი გადაცემა უნდა ქონდეს შემდეგ ყველას ეს ისაა. გაგრესიის გამოხატვის არის იმის დამტკიცება, რომ არსებობ და შენ ანუ თავს ვერ ამჩნევ, საზოგადოებას შენ ყვალს ვერ ტოვებ და ამიტომაც იზოლებული ხარ მარტივ ხერხებს, როგორიც არის აგრესიის გამოხატვა, ამით მიხდეთ და უბრალოდ არაფასებენ ადამიანებს, ეს არის ბევრი დაუფასებელი მწერალი, პატარა ბავშვი წერს კარგად, ანუ ჩვენი ასაკის სტოლი და უბრალოდ მასწავლებლებიც არც მისითა მეგობრები ყურადღებას არ აქცევენ და ეს ადამიანს როგორი სურვილი ექნება, რომ გააგრძელოს, ანუ უნდა დავაფასოთ ერთმანეთ და რასაც შენ ვერ აკეთებ და სხვა აკეთებს, უნდა აღიარო ის და არა იმიტომ, რომ სხვაც აკეთებს კარგად, მაგრამ აი შე რო, ანუ ესეთი შემთხვევა იყო, რომ უხუმრია ბავშვს მაგალითად კარგად და არ გაიცნეს მხოლოდ იმიტომ, რომ მის სასტავში არ იყო და სხვა სასტავში იხუმრა. სამეგობროში საქართველოს ცოტა უჩის ადამიანებს. ეფა ჩვენმა იმან თქვა, ეფა რესპონდენტმა, რომ შვილმა მოვიდაო და მამო რაღაც დავწერეო. ამცალია შვილო, მადონა, ამცალია, ახლა უთხარიო. თურმე მე ნახეო ისეთი კაი ნაწერები ნაშრომები და მე უთხარიო, ხა ამცალიაში ვერ წავითო, გადადო პასა და მის ფერებს აღარ დაუწერიაო. კარგი, დრავის, დიახ. იცით, მე ვფიქრობ, რომ აგრესიას აგრესიით არ უნდა ვებრძოლოთ, რადგან პრობლემას მივედით დასკვნამდე და თითოეულმა ჩვენგანმა ხო მთავარია მშობლის დანიშნულება, რომ მშობელმა უნდა შვილს არ უნდა აყურებნოს ისეთი მულტფილმები, თქვათ მე მაქვს საუბარი 4 წლის ასაკიდან ბავშვებზე, რომ თვითონ აგრესია არ გამოიწვიოს, არამარტო მშობელმა, შეიძლება მშობელი მუშაობდეს სკოლაშიც უნდა იყოს ისეთი თქვა გაკვეთილები, ან მნიშვნელობა არ აქვს იმ გაკვეთილებში, მაგრამ მასწავლებელმა გაკვეთილზე 5 წუთი დაუთმოს იმას, რომ რაღაცა ქცევითი რაღაც თვითონ რჩევა დარიგება მოგცეს. ან თუმცაც დიდმა ადამიანებმა მნიშვნელობა არ აქვს, თქვა ერთი სიტყვა იყოს, შეიძლება შეცვალოს ჩვენი ცხოვრება და გაგვაგებინოს. ალბათ გოცხროსა ამოიყვანს ინატკლად მოუბარიო, ალბათ სიტყვა მთავარი და ენ არის მთავარი, რომელსაც შეუძლია. დიახ, და ფიქრობ, რომ ეს არის მთავარი, ალბათ და გაგებინოს.
ხდება ჩვენი თაობის ადამიანებისადმი. აგრესია ყველაში ყველა ადამიანს გვაქვს რაღაც პატარა დოზით მაინც, მაგრამ აგრესია ანუ გამოსავალი ჩემზე ის იქნება, რომ დავაინტერესოთ ბავშვი იმით, რაც ყველაზე მეტად სიამოვნებს. თქვათ, მე მომწონს ცურვა და მე ამით გამოხატავ იმ აგრესიასაც, იმ კარგ გრძნობებსაც, რაც მე მაქვს. ანუ დავაინტერესოთ იმით, რაც მას სურს. ეხლა მშობელმა არ უნდა გადაუწყვიტოს ბავშვს, რომ არა შენი არა ჭადრაკზე, ეს შენი ტვინისთვის კარგი იქნება. მე რაც მინდა, ის უნდა გავაკეთო. ანუ ბავშვმა თვითონ დაირჩეს ის, რაც მას მოწონს და ამით უნდა გამოხატოს. რომ კარგია გამოცდილებასაც ვიღაცას თუ გავიზიაროთ და რაღაცას მოუსინჯავთ. ლად იგნორირება რომ შენ არაფერი არ და ესეც საუბარ შეიძლება საერთო ენა უნდა გამოიძებნოს. სიყვარული თავად მე ვარ ბრძანა უფალმა. მოდი ჩვენ გულებში ჩავიხედოთ და უფალს რა გაუხარდება. რა ისვენება, რა სიტყვა ჩვენ უნდა გავაკეთოთ. აი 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 მამა. და მე აი ხო ჩვენ უფალს ზარა რომ მოგვეთ ჩვენ მარტები ვიყოთ. ჩვენ მართმადიდებლობას მიხედოთ. დიახ. ჩვენი გული და ჩვენი ოჯახი და ჩვენი შვილები და შვილიშვილები და შვილიშვილები. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა გადაცემაში მოგზენებისათვის, ესეთი საინტერესო და თბილი საუბრისათვის. მე ტელემაყურებელ შევახსენებ, რომ ეს ხო გადაცემა უკეთ გავიცნოთ ჩვენი შვილები. ჩვენებით გემშვიდობებით მომავალ ხშაბათამდე, ზუსტად ამ დროს შევხვდებით ერთმანეთს. დედა ეკლესია თითოეულ თქვენგან წელის. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. გადაცემის სპონსორია კერძო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. ალექსანდრე ყაზბეგის 47. საქართველო კლავაც აუცილებლად გადარჩება და გაბრწყინდება, მაგრამ ამას განახორციელებს ის თაობა, რომელიც ღვთისნების აღმსრულებელი და მისი მცნებების დამცველი იქნება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ილია მეორე.